Parlamentმა მესამე მოსმენით მიიღო საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ამარტივებს სამშენებლო პროცედურებს ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლებისთვის. Კერძოდ მოიხსნა საეტაპო ოქმების წარდგენის ვალდებულება, ხოლო უკვე დაჯარიმებულ ნებართვის მფლობელებს, ვისაც ჯერ კიდევ არ გადაუხდიათ გაუქმდება ჯარიმა. რაც ეხება არა ინდივიდუალურ სახლებს, ნებართვის მფლობელები საეტაპო ოქმების წარუდგენლობაზე პასუხისმგებლობისგან გათავისუფლდნენ 2022 წლის 1 იანვრამდე. ოქმები და საჭიროების შემთხვევები და დასკვნები. ანუკა ჯოხაძე შემოგვერთდება მერიის მიერ დაანონსებული თემებით. ანუკა, მოგესალმებით და გისმენთ. როგორც დღეს კახაკალაძემ განაცხადა, ერთ-ერთი მიმართულება იყო გაფრთხილებების ნაწილი. კახაკალაძემ უფრო კონკრეტულად გააფრთხილა დედაქალაქის გამგებლები და მათ მოუწოდა რეალურად უფრო მეტი აქტიურობისკენ. მან თქვა, რომ უპასუხოდ არ უნდა დარჩეს არცერთი მოქალაქე, უფრო მეტი ყურადღება უნდა იყოს მათ მიმართ და შესაბამისად ის ბარიერები, რაც დღეს არსებობს, უნდა მოიხსნას. კახაკალაძის განმარტებით, იმ შემთხვევაში თუ ამ ბარიერების მოხსნა არ მოხდება, რეალურად შესაბამისი გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული. განსაკუთრებული კომუნიკაცია, განსაკუთრებული ურთიერთობა თქვენი რაიონის მაცხოვრებლებთან. არ უნდა იყოს რაღაც ბარიერები თუნდაც გამგებელთან შეხვედრასთან დაკავშირებით, თუნცა ინფორმაციასთან მიღებასთან მიმართებაში არანაირი ბარიერი არ უნდა არსებობდეს. მაქსიმალური კომუნიკაცია, აუცილებელი და სწრაფი რეაგირებები ზარებზე. გამგებლები აგებთ პასუხს, როდესაც შეტყობინებაზე არ იქნება რეაგირება. თქვენ ხართ პასუხისმგებლები ჩემთან მიმართებაში, თქვენ ხართ პასუხისმგებლები თბილისელებთან და თქვენი რაიონის მაცხოვრებლებთან მიმართებაში. კიდევ ერთი საკითხით, რომელიც დღეს მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე გაჟღერდა, საახალწლო განათებებს ეხებოდა. კახაკალაძემ ამ მიმართულებით ბიზნეს აქტიურობისკენ მოუწოდა. როგორც ის ამბობს, ამ ეტაპზე თბილისის მერიის მხრიდან სამი ტენდერია გამოცხადებული, რომელთა ჯამური ღირებულება 207,000 ლარია. კახაკალაძის განმარტებით არც ერთი ტენდერი არ ეხება უკვე არსებული ნაძვის ხის განახლებას. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ორი წლის წინ 1 მილიონ ლარად შეძენილი ნაძვის ხის განახლება შარშან ბიუჯეტს თითქმის 200,000 ლარი დაუჯდა. ჩვენ გამოცხადებული გვაქვს სამი ტენდერი განათებებისა და ილუმინაციებისთვის. აღნიშნული სამი ტენდერიდან ორი არის საახალწლო აქსესუარებისა და განათებების, ხოლო ერთი საახალწლო თემატიკის დეკორატიული მატარებლის შესყიდვის მიზნით. ამ სამივე ტენდერის საერთო ღირებულება 207,000 ლარი გახლავთ. და ბოლოს კიდევ ერთი თემა, რომელიც დღეს მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე გაჟღერდა, ეხება თბილისის 2022 წლის ბიუჯეტს. კახაკალაძე აცხადებს, რომ ბიუჯეტის შუალედური პროექტი უკვე გადაგზავნილია თბილისის საკრებულოში. მისი თქმით, ჯამური მოცულობა 2022 წლის ბიუჯეტის 1,430,000,000 ლარია, საიდანაც 230,000,000 გრანტებია. კალაძეს ამ ეტაპზე არ უსაუბრია ბიუჯეტის ძირითად პარამეტრებზე, თუმცა საქმის კურსის მაყურებელი ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა ძირითად მიმართულებებზე მოხდება 2022 წლის ბიუჯეტის სახსრების მიმართვა, ამის შესახებ ინფორმაცია, უფრო კონკრეტული ინფორმაციის მოსმენა ჩვენი მაყურებელი უკვე საქმის კურსის საღამოს გამოშვებაში შეძლებს. ბექა, მადლობა. ანუკა ჯოხაძე გვერდებოდა თბილისის მთავრობის ხდომის დეტალები.